მოკეთ დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ შუადღე მშვიდობისა გრძელდება გადაცემა და შესაბამისად როგორც აღნიშნა და დაგპირდით დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად, აუცილებლად გაგაცნობთ გადაცემის სტუმრებს, მაშაზე ქალბატონი ნინო კილაძე, ორგანიზაცია ღია სახლის ფსიქოლოგი და ქალბატონი სოფო ჩაფიძე, ღია სახლის მეტყველების თერაპევტი. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ყოველთვის იღებთ მონაწილეობას გადაცემაში და ძალიან მნიშვნელოვანი თემის შესახებ უნდა ვისაუბროთ. დღევანდელი დღეც არ იქნება გამონაკლისი. ასე რომ მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობას გადაგიხდით რომ გამონახეთ დრო და ხართ ჩვენთან ერთად და აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ხო გადაცემის თემა, მათ ვინც ჯერ არ იცის, უნდა გითხრათ და გიამბოთ ძვირფასო ტელემაყურებლებო რომ 2 აპრილს აუტიზმის მსოფლიო დღეა, ასე რომ კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ და კიდევ ერთხელ უნდა გავაკეთოთ აქცენტები მნიშვნელოვან საკითხებზე, გავიგებთ არაერთ ნიუანსს თუ რა არის აუტიზმი, რა იწვევს მას და ზოგადად ის სტიგმა და დამოკიდებულება, რომელიც საზოგადოებაში შეიძლება არსებობდეს აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მიმართ. მაშასე შეგვიძლია თამამად დავიწყოთ. ქალბატონ ნინო, მიმოვიხილოთ ხო? 2 აპრილის დღის მნიშვნელობა, რამდენი წლის განმავლობაში ზოგადად შეუერთდა საქართველო აი ამ დღეს და რა ღონისძიებები და აქტივობები არის დაგეგმილი 2 აპრილისთვის ან 2 აპრილამდე. მოგესალმებით შუადღე მშვიდობისა მოწვევისთვის. თქვენ როგორც იცით, ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვების რეაბილიტაციის პროგრამას, ABA თერაპიას. და ჩვენი ორგანიზაცია ამ დღეს უერთდება იმ სახით, რომ გამოვაცხადეთ კვირეული 2 აპრილიდან 6 აპრილის ჩათვლით, ჩვენ იქნება სკრინინგ პროგრამა, რომელიც არა მარტო მოიცავს, რომ აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებს, არამედ ნებისმიერი ტიპის ბავშვებს, რომელსაც რაღაც გარკვეული მჩივლები აქვს, ჩაობლებს, შეიძლება რაღაც ამჩნევა, რაღაც არ მოწონთ, რაღაც შეკითხვები აქვს თქვათ და უნდათ რომ გაერკვენ თავიანთი შვილის მდგომარეობაში. ეს შეიძლება იყოს მეტყველების შეფერხება, ემოციური სირთულეები და უშუალოდ ან რაღაც განვითარებს რა ეუცნაურებათ თუნდაც მათი შვილი. ამ შემთხვევაში შეუძლიათ რომ მოგმართონ, ეს არის უფასო პროგრამა ამ შემთხვევაში და შეუძლიათ მოგმართონ ჩვენს ორგანიზაციას, ჩვენი ნეიროფსიქოლოგი, მეტყველების თერაპევტი, თერაპევტები აწარმოებენ ამ სკრინინგს, რაც უფრო მეტად დაეხმარებათ მშობლებს გაერკვენ თავიანთი შვილის პრობლემებში და გარკვეულ მიმართულებას. ანუ კონკრეტულად ერთი მიმართულება არ იქნება, ეს არის ჩართულობა სხვადასხვა ტიპის სპეციალისტ ეს ეფექტურობას ერთიორად გაზრდის, ხო, ქალბატონო ნინო? რა თქმა უნდა, კი. ეს იქნება სხვადასხვა სპეციალისტების ჩართვა, ასევე კვებითი თერაპევტი ჩაერთვა, იმიტომ რომ ძალიან ხშირია ბავშვებში ესეთი კვებითი სირთულეები, რაღაც გარკვეულ კატეგორიას აჩვენებს არ ჭამენ ბავშვები, ამიტომ ესეთი იგივე ქცევითი სირთულეები, რომელსაც ჩვენი სპეციალისტები მოხდება სკრინინგი უფასოდ, ესე რომ ვთქვათ და ძალიან კარგი შესაძლებლობა, ხო? ძალიან კარგი შესაძლებლობა, რადგანაც ხშირია ხოლმე რომ იმის გამო რომ იცით რომ ფინანსურად ძალიან ესეთი მდგომარეობა და ყოველთვის რაღაცნაირად იკავებენ თავს, ჯერ პატარა, მოდი ცოტა ხანი დავაცი და ამიტომ ეს ძალიან სწორი დამოკიდებულება, ხო, ალბათ სოფო ისაუბრებს, როდესაც ანუ მშობლები რაღაც თვით იმედს ებღაუჭებიან ხოლმე და ეს მიცემთ იმის საშუალებას, რომ დროულად მოახდინონ ჩართვა, დროულად მოვიდნენ, ნახონ, გაერკვნენ სიტუაციაში, რადგანაც უფასოა, ამიტომ ეს კარგი შესაძლებლობაა მათთვის და არალოდნო რაღაც დროს და ეს დრო კიდე რაღაც დანაკარგია, ესე რომ ვთქვათ, ბავშვისთვის. როგორც ფინანსური, ასევე ბავშვისთვის, ხო, მთელი რიგი რესურსები და საინტერესო და საგულისხმო ის ფაქტია, მხოლოდ ქუთაისს ეხება თუ შეიძლება იმერეთის რეგიონიდან მოგმართონ ნებისმიერ. ზუსტად იმათომაც იმერეთის რეგიონი არის განებირებული ხეთ ბევრი პროგრამებით და სერვისებით, ესე რომ ვთქვათ, ამიტომ ზუსტად მაინც ქუთაისი არის ძირითადი აქცენტი და ამიტომ ჩვენ ნებისმიერი სხვადასხვა ბევრი მომართვანი მოაქვს რაიონებიდანაც დააყრდენ ახლო, რაც ვთქვათ, შესაძლებელია რომ გადაადგილება შეუძლია მშობელს, ამ შემთხვევაში ხშირად მოგმართავენ და დააყრდეთ ბავშვები ჩვენთან. ამიტომ ეს არ გვაქვს ეს შეზღუდვა, მთელი იმერეთის მასშტაბით გვაქვს ეს აქცია. დიახ, და იქიდან გამომდინარე რომ 2 აპრილი აუტიზმის მსოფლიო დღე, მოდით აუტიზმსაც ვისაუბროთ, ხო? რა არის ქალბატონო ნინო აუტიზმი? აუტიზმი არის თავის ტვინის ნეირობიოლოგიური დარღვევა, რომელიც გარკვეულ თავისუფლებას იწვევს, ეს რაც არის თქვა კომუნიკაციური სირთულეები, სოციალურების განვითარება, აქ ვაწყდებით მეტყველების შეფერხებასაც და აი ესეთი რაღაც რასაც ვეძებთ ხოლმე აკვეტებულ ჩვევებს, რაღაც ინტერესთა სივიწროვე და გარკვეული რაღაც აქვთ ბავშვებს ესეთი რასაც ვეძახით ამოჩევებას, ესე რომ ვთქვათ და ეს გამოვლინდება, აი ეს არის ძირითადი ფაქტორები, რაც მიგვანიშნებს ხოლმე პირველი და ძირითადი ნიშნები, ხო? კომუნიკაციის მათ თუმცა ხშირად არის ხოლმე რომ გონიათ რომ რაღაც ოდნავ მაინც შემოდის კომუნიკაციაში, გონიათ რომ ანუ ეს არ ნიშნავს, აი რაღაც არის განსხვავებული
განსხვავებული მათი ეს კომუნიკაცია, როგორც აი მაგალითად შეიძლება მეტყველებს კიდევაც ხანდახან არის, კი მეტყველებს, მაგრამ არა, აი ეს მეტყველებაც არის თავისებური, განსხვავებული ესე რომ ვთქვათ და ესეც საყურადღებოა, აი ეუცნაური ხოლმე როცა ძალიან დაკურებული ამ მშობელთან სამჩნევს რომ რაღაცა უცნაურად მეტყველებს, უცნაურად წარმოთქვამს ფრაზებს, არ ამყარებს ესე თვალით კომუნიკაციას. აი სახელის დაძახებაზე მაგალითად არ აქვს რეაქცია, მაგალითად თვალით კონტაქტის დროს არ აქვს და ხოთა შორის მინდა გავამახვილო ყურადღება ამაზე რომ ეს საკმაოდ ადრეულ ასაკში შეიძლება რომ დავინახოთ და არ ველოდოთ მაგალითად 3 წელს. მართალია 3 წელზე ისმება დიაგნოზი, მაგრამ ეს სკრინინგი მაგალითად რომელიც მანამდე შეიძლება ბავშვმა თქვა ეს უკვე 10 თვის ასაკში მაგალითად რაღაც გარკვეული მონაცემი თქვა თვალით კონტაქტზე ქონდეს, მაგალითად დაძახებაზე ქონდეს რეაქცია, გაღიმებაზე როცა უღიმით ბავშვთან შემოდიდეს, ანუ ამყარებდეს ორ მხრივ ესე ვთქვათ კონტაქტს, ეს უკვე ამ ასაკშიდაც არის შესაძლებელი და ჯობია დროულად მოხდეს, თქვა ჩართვა დროულად ინახოს, მოხდეს დაკვირვება, ვიდრე რომ თქვა აი აუცილებლად 3 წლის გახდეს ხო ბავშვი და შემდგომ 3 წლის ასაკში არის რომ მანამდე ჩანს, აი ხანდახან არის რომ აი უბრალოდ მანამდე ჩანს რა თქმა უნდა ეს სირთულეები, მაგრამ დიაგნოზს ამან იკავებენ თავს, ამიტომ 3 წლის ასაკში უკვე ისმება დიაგნოზი. თუმცა არ არის აუცილებელი რომ მანამდე მაინც რაღაც როცა უკვე შეფერხება, შეგვიძლია დაუწყოთ მუშაობა თავიდანვე და დიაგნოზი თქვა 3 წლის ასაკში ქონდეს ბავშვს, მაგრამ უკვე საკმაოდ ნამუშევარი იყოს, იმიტომ რომ არიან ხოლმე წლის და 4 თვის ბავშვი მოყავთ და 3 წელში უკვე იმხელა კარგ განვითარებას ნახულობთ, რომ არ ღირს ამისთვის ლოდინი და პირიქით შევაფერხებთ ამით ბავშვის განვითარებას. მადლობთ ნინო და სოფო, ალბათ საინტერესო იქნება თქვენ მოსაზრებები გაგვიზიაროთ, ზოგადად როგორ უნდა მიმდინარეობდეს ბავშვის მეტყველების და ქცევის ნორმალური განვითარება და უფრო განვავრცოთ თემა. სიმპტომებზე ვისაუბროთ, კვლავაც დავუბრუნდეთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მეტყველების თერაპევტი, ორგანიზაცია დღეა სახლში და დღეს გაგაცნობთ მცირედ ინფორმაციას იმ შესახებ, თუ როგორ უნდა მოვიცნოთ პირველ რიგში აქვს თუ არა ბავშვს ტიპიური განვითარება და თუ აქვს რაიმე შეფერხებასთან ადგილი. ნამდვილად როგორც აღნიშნა ნინო, არ უნდა დაველოდოთ რაღაც 3 წელს ან 4 წლის გახდომას ბავშვისას, ეს მისი ამოცნობა შეიძლება თვეების ასაკშიდაც დაუშვათ, როდესაც ბავშვი არის 2 თვემდეც თუნდაც და მას არ აქვს რეაქცია ოთახში არსებული უნებრივ ხმაურზე. ის აუცილებლად უნდა იხედებოდეს ხმაურისკენ, ან იგივე ჟღარუნას მიწოდების დროს, როდესაც ბავშვმა ხელი უნდა გამოგიწოდოს და ტაციაობა დაიწყოს ჟღარუნასი. როდესაც გვაქვს აუტიზმთან ესე იგი, როდესაც ხდება აუტიზმი უკვე როდესაც ვლინდება, მაგ შემთხვევაში ის ხელი საერთოდ არ გვიწვდის უკვე ჟღარუნისკენ. ასევე უკვე როდესაც მეტყველებას ვიწყებთ, აქვს თავისი ღუღუნის, ტიტინის პერიოდი, ხშირ შემთხვევაში ხანდახან აგვიანებს კიდეც ამ ღუღუნის და ტიტინის პერიოდს. დაახლოებით წლინახევრის ასაკში უკვე ბავშვი უნდა საუბრობდეს გარკვეულ სიტყვებს, ასევე ამბობდეს ბგერებს, იგივე გარკვეულ ბგერებსაც, ბაბა, ბუბუ, ან ეძახდეს დედას, მამას, ქონდეს წლინახევრის ასაკში უკვე გარკვეული ლექსიკური მარაგი, მაგრამ არის აუტიზმის შემთხვევაში, როდესაც არ აქვს ესეთი, ან მეტყველების შეფერხება გვაქვს ესეთი, რომ არც ვტიტინებთ, არც ვუღუნებთ და არ აქვს ესეთი ლექსიკური. და ხშირია, როდესაც მშობლები ანუ უკუაგდებენ აი ამ ჩივლებს. ანუ რას შეგიძლიათ ურჩიოთ მშობლებს, ანუ რაზე გაამახვილონ ყურადღება ამ ყველაფერზე, როდესაც ისინი კომუნიკაციას ამყარებენ ბავშვთან და ასაკობრივ ზღვართან მიახლოებულად ის არ ამყარებს მათთან კომუნიკაციას, აუცილებლად შემთხვევაში რეაგირება უნდა გააკეთონ ამ ყველაფერზე და არჩენონ სპეციალისტს, რა თქმა უნდა. და დაიწყონ მუშაობა, რომ შემდეგ რაც უფრო დიდი ასაკი აქვს ბავშვს, მით მეტი უკვე მოეთხოვება მას ამ განვითარების მხრივ და რომ არ გქონდეს ჩამორჩენა. აქეთ დაიწყოთ მუშაობა. ქალბატონო ნინო, დავუბრუნდეთ კვლავ სტატისტიკა, ანუ რამდენად საგანგაშოა სტატისტიკა და რამდენად მზარდია, ან არ არის მზარდი წლიდან წლამდე? სტატისტიკა საკმაოდ მზარდია. რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოში სტატისტიკა არ დგება. თუმცა მსოფლიოში ამის სტატისტიკა არსებობს და ეხა აი ყოველი 40 ბავშვი იყო ბოლო მონაცემებით, რაც რომ ყოველი 40 ბავშვი იქნება მსგავსი ტიპის და რაც ჩანს იგივე სტატისტიკა საქართველოშიც, იმიტომ რომ ძალიან იმატა რაოდენობა მომართვიანობამ, ანუ თუნდაც აი მარტო ჩვენი ქუთაისში რომ ავიღოთ, რაოდენობა ბერაცო პროგრამა თქვა დგებოდა, მეორე წელს უკვე ორმაგი იყო რაოდენობა მაგალითად ამ ბავშვების, ვიდრე წინა წელს და ძალიან
ფაქტია უკვე ეს და ამას ყველა ამჩნევს, რომ ყოველდღიურად თითქმის აი კვირა არ გავა, თქვა აი ეს ცენტრში, რომ არ იყოს მზარდი მაჩვენებელი ამისი, რომ ეს და რაგან აპირებს მზარდი მაჩვენებელს? ჯერჯერობით იცით როგორი რაღაცა ამაზე ძალიან ბევრი კვლევები მიმდინარეობს, თუმცა ესეთი დადგენება რომ რა იწვევს კონკრეტულად და რატო იზრდება ეს რა ეს ბევრი რამეს განიხილავენ გენეტიკურ ფაქტორებსაც, გარემო ფაქტორებსაც განიხილავენ, თუმცა ესეთი დადგენილი რომ მანდა მაინც რაღაცა კონკრეტული ფორმულა ხო რომ ეს განაპირობებს არ გვაქვს. ჯერჯერობით არ არის. თუმცა ერთი შეიძლება ისიც იყოს, რომ იზრდება ცნობიერებაც, ანუ როგორ ვთქვათ, რაც უფრო მეტი ცნობადობაც იზრდება, რაღაც აი ფართოვდება მისი, ესე ვთქვათ, სპექტრიც, ვთქვათ, რაღაც მაჩვენებლების, დაუშვათ რაღაც მახასიათებლების, უბრალოდ რომ ეს შეიძლება რაღაც იყოს ამ მსგავსი ტიპი, იმიტომ რომ ძალიან განსხვავდება აი ვთქვათ, იგივე მაღალფუნქციური, დაბალფუნქციური, ვთქვათ, ბავშვები, რომლებიც ვთქვათ, მოიაზრებენ და აი დაახლოებით ესეთი ხშირად არის ხოლმე და მინდა ხაზი გაუსვა ამასაც, რომ აი ჩვენ როგორც განსხვავდებით ადამიანები ერთმანეთისგან, დაახლოებით ისე განსხვავდებიან ისინიც გარკვეული თავიანთი მონაცემებით ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ხშირად აღჩობებს, რომ აი ამას რო შვება, იქ წერია რომ ესია, მაგალითად აი მაჩვენებებში ხო გამოვყოთ თქვათ რაღაც ციხად კრიტერიუმებს, მაგრამ ეს არ აქვს, რაღაც ესია, მაგრამ გეუბნება რომ აი მეტყველება აქვს, ეს კომუნიკაციის თვალებშიც მიყვარს, მე მეთამაშება რაღაც, მაგრამ არის რაღაცა თქვათ რაღაც გარკვეული რაღაც მაჩვენებლები, რომლებიც განასხვავებს ამ ბავშვებს ერთმანეთისგან, თუმცა ამ შემთხვევაში მაინც გვაქვს სპექტრის, ამიტომაც არის აუტისტური სპექტრი, იმიტომ რომ ეს სპექტრი სხვადასხვა დამახასიათებლებს მოიცავს. ამიტომ ეს ცნობიერებაც გაიზარდა რაღაც ესეთი დიაგნოსტიკაც უფრო ესეთი გახდა და ამიტომ შეიძლება ესეც დიდეს ამ როცა ადრე საერთოდ არ იყო მსგავსი დიაგნოზი ძალიან გამოიყო რაღაც სხვა ჯგუფში მოიაზრებოდა აუტისტური სპექტრი, როცა გამოიყო და უკვე გაფართოვდა მისი ესე რომ ვთქვათ და მომარჩენებაც იმატა ხო რაღაც სტიგმა ალბათ ესეც უკუაგდა ეს მშობლებმა და უფრო მეტად გამოვიდნენ როგორ ფიქრობთ? რა იცით როგორი რაღაცა კი რა თქმა უნდა ესეც არის, მაგრამ ვერ ვიტყოდი იმას რომ კარგად ესე უკუაგდეს შეიძლება ვთქვათ, მაგრამ ეს უკვე მე მგონია რომ უფრო მეტი არის საჭირო, იმიტომ რომ მშობლები ძალიან ბევრი მშობლები აი შემიძლია თქვა რომ ძალიან აყოვნებენ ამ პროცესს. აი ეხლა რომ ჩვენ თვითონ მარტო ჩვენში და იმას რომ გადავხედოთ ორგანიზაციას ხო ეს დიაგნოზი როცა უკვე დგება თქვათ და არის ამაზე საუბარი, აი ძალიან მიჭირთ მიმღებლობა, ეს რეალურიც არის და ნორმალურიც არის პრინციპში, მაგრამ აი ძალიან ხშირად არის რომ თქვათ არიდებენ თქვათ აჩერებენ, აყონებენ რეაბილიტაციას, იმიტომ რომ ამ დიაგნოზის მიღება არ უნდათ. ან ეშინიათ ხო? დიაგნოზი ეშინიათ და აი იმდენად ესეთი ზოგჯერ იმდენად საშიშია ეს სიტყვა ხოლმე, რომ უჩვენიათ რომ ნებისმიერ რაღაც სხვა რამე მოისმინონ ვიდრე ეს, თუმცა ეს არ ნიშნავს ამას, იმიტომ რომ შეიძლება რომ საკმაოდ თუ დროულად მოხდება რეაბილიტაცია და თუ ბავშვი ამის საშუალებას იძლევა, რა თქმა უნდა შეიძლება ძალიან კარგი შედეგები გავიდეს ბავშვი და საკმაოდ მაგრამ მშობლები არიან ძალიან ბევრი, რომლებიც ამ პროცესს რატომღაც ანელებენ, აი აქ ერთობენ მარტო მშობლები, დედა კი არა, მამა, ბაბუა, ბებია, ნათესავი, მან რა იფიქროს ეხლა სტატუსი, ანუ დიაგნოზი დაუსვან, აქ რომ საბუთი მოიტანოს უკვე რომ ეს არის ურჩევნია, რომ აი ძალიან ხშირად არის ეს პროცესი, რომ იქნება არ იყოს და ვაცალოთ ცოტა ხანი და ძალიან ხშირია ეს შემთხვევა. გაჭიანურება სწორედ და ამის გამოსაც ჩვენ ამას ჩვენ გადაცემაშიც ვისაუბრეთ მშობელთა სკოლა, რომ ეს მშობლები რაღაცნაირად გავაძლიეროთ, რომ შეძლოთ მათ, რომ მიიღონ ეს დიაგნოზი, ასევე რაც გაძლიერდნენ თვითონაც და პირველ რიგში რა ქონდათ ეს თვითდანაშაულის განცდა, რომელიც ძალიან ხშირია ხოლმე ამ მშობლებში, რასაც ვაწყდებით ყველაზე ხშირად, რომ რაღაცა სუეძებენ მიზეზებს იქეთ, რომ რაღაც თვითონ აი გამომდინარე იქიდან რაღაცა ეს ცოტა ხო ეს რა ჩვენ თერაპიულადაც მივიდექით ამ საკითხს კიდეც, რომ მშობლები იყვნენ გაძლიერებული ამ მხრივ ბავშვებისათვის. პირველ რიგში აუცილებლად მშობელმა უნდა აღიაროს ეს ყველაფერი და ამის შემდეგ იწყება ბავშვთან მუშაობა და რა თქმა უნდა ამ პრობლემის მოგვარება იწყება. და სოფო აუცილებლად აღნიშნოთ ის ფაქტიც, რომ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს სხვა ნიჭი აქვთ განვითარებული, ხო? ეს აუხსნათ როგორც მშობლებს, ასევე სრულად საზოგადოებას. დიახ, ეს არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ რაღაც განსაკუთრებული ნიჭის პატრონი არიან აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვები. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ მათ შეიძლება ჰქონდეთ არჩეული გარკვეული სფერო, ის წარმოადგენდეთ მას ინტერესის სფეროს და განსაკუთრებულად ამახვილებდეს ყურადღებას იგივე ხატვის მიმართ, ან ციფრების მიმართ ამახვილებდნენ ყურადღებას, ან გარკვეული ანბანის მიმართ ამახვილებდნენ და ამ მხრივ რაც მათი ინტერესის სფეროში შედის, რა თქმა უნდა, იმ ყველაფერს უფრო კარგად ართმევენ თავს, უფრო კარგად აასრულებენ ამ ყველაფერს.
მაგალითად დავხმობ დინოზავრები ამოჩვენა ის დინოზავრების შესახებ იმდენი ინფორმაცია აქვს რომ ეს შეიძლება ცოტა ესეთი იყოს უფროსი კონკრეტული სფეროსიან საკითხს არის ხოლმე რომ ის ისე მოაქვს რომ ეს არის რაღაცა რაღაც ვიწრო მიმართულებას აირჩევენ ერთი პერიოდის ძალიან აინტერესებთ და შეიძლება გადაუაროს იმ ინტერესმა ჩანაცვლონ იგივე ცხოველთა სამყარო შეიძლება ჩანაცვლდეს უბრალოდ წყლის სამყაროთი ან ჩანაცვლდეს რიცხვებით ჩანაცვლდეს და ასე შემდეგ აი დროთა განმავლობაში გადადის თუმცა აღნიშნავ იმ ფაქტს რომ აქვთ ესეთი გამორჩეულად შეიძლება ხატავდეს კიდეც და ამას აღნიშნავს ხალხი რომ აი განსაკუთრებულად ძალიან კარგი მხატვრები არიან აუტისტები განსაკუთრებულად ძალიან კარგი ისინი არიან აი და როდესაც ის ამ სფეროს ირჩეს აუცილებლად ხელის შეწყობაც უნდა რადგან ეს ცოდნა არ იყოს მხოლოდ ზედაპირული არის ხშირ შემთხვევაში ის რომ შეიძლება რაღაც ამ ცხოველებზე ზედაპირული ინფორმაციით დაინტერესდნენ იცოდნენ და უშუალოდ საცხოვრობენ აფრიკაში და ასე შემდეგ და იმის უფრო კონკრეტული ინფორმაციები თვითონ არ მოიპოვონ, ამიტომ აუცილებელია რომ ასევე მივაწოდოთ, რომ უფრო ხმა იყოს ცოდნა ამ ყველაფრის შესახებ. ნინო, როგორც აღნიშნეთ, არ არსებობს ზუსტი სტატისტიკა, მაგრამ ის ფაქტი, რომ ბიჭებში 4-ჯერ ხშირია აუტიზმი, ვიდრე გოგონებში, ეს თვალნათლივია. რა განაპირობებს, როგორ ფიქრობთ? ეს სტატისტიკა არსებობს კი, ანუ რომელიც რო ვთქვათ, ბიჭებში უფრო ხშირია ეს სტატისტიკა, აქ რაღაც გარკვეულ გენეტიკურ ფაქტორებსაც ასახელებენ. და გოგონებში როგორც ესეთი უფრო ნაკლებია ეს სტატისტიკა როგორც ვიცი ეს საკმაოდ 4-ჯერ მეტია მონაცემებით როგორც ბიჭების შემთხვევაში და ძირითადად განიხილავენ ესეთ გენეტიკურ ფაქტორებს, რაც უფრო მატარებელია თქვათ ამ ნიშნების, ვიდრე თქვათ გოგონების შემთხვევაში. თუმცა რაღაც საკმაოდ მომრავლდა ეხა გოგონებიც და ბიჭებიც და საკმაოდ ესეთი ძალიან მზარდია ეს ტენდენცია. ეხა თავიდან ესეც ჩვენთანაც ორგანიზაციაში ესე იყო, რომ ბიჭები ყოდა ძირითადად და ეხა რო აი ახ ბოლო მონაცემებს რო გადავხედე, საკმაოდ გაიზარდა გოგონების რაოდენობაც და ალბათ ზოგადად ფაქტია, რომ აი წინა წლების თან შედარებით, რასაც აჩვენებს ხო, რომ იყო ყოველი 3 ჯერ იყო რაღაც ყოველი 158 ბავშვიდან მე მოიმატა 60 ბავშვი და ეხლა რაღაც ბოლო მონაცემია 40 ბავშვიც თქვეს და რა თქმა უნდა, ესა ძალიან მნიშვნელოვანია, საზოგადოებამ უკვე ეს რაღაცა მიიღოს, იმიტომ რომ უკვე ეს ძალიან დიდი მაჩვენებელია, რომელიც და ფაქტიურად ალბათ ფიქრობ, რომ კლასი არ იქნება ალბათ სკოლაში და ბაღში თქვა ჯგუფი, სადაც თქვა არ იქნება მსგავსი ტიპის ბავშვი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცნობი, იმიტომაც არის ცნობიერების ამაღლება, რომ აი როგორ მოვიქცეთ, როგორ ვეურთიერთობოთ, როგორ მოვახდინოთ მათთან კომუნიკაცია, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ განსაკუთრებით პედაგოგების მხრიდან, მშობლების მხრიდან, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე პირველი გოლია, რადგან აი ხა მაგათეთ მეცნიერებს ისეთი გამიხარდა ამას წინათ ესეთი ჯგუფური შეხვედრების გვაქვს ჩვენ და როცა ესეთი უყავს ჩართული აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვი საკმაოდ ესეთი ჩემთვის გასაოცრად და გასახარად რო ვთქვათ ეს ბავშვები დანარჩენი ტიპური განვითარების ბავშვები იმდენად ტოლერანტულები, იმდენად რაღაც მიმღებლები არიან, ხო, პროცესი თავის სიმართლე გითხრათ, რომ ისეთი მხარდამჭერები იყო, იმდენად აი დახმარებას უწევდნენ, ვთქვათ, აი ვთქვათ რაღაც გაიგო, ახსნა, მიხმარება, ვთქვათ, რომ იმას ვერ ასრულებს ან ასე შემდეგ, რაც ძალიან გამიხარდა, რომ იმედია, რომ ეს ბავშვები მომავალში შეძლებენ მათ თამხარდაჭერას და აი მეგობრობის გაწევას და დახმარებას ესე რომ ვთქვათ, რაც ვთქვათ, წინა წლებში უფრო მკვეთრად იყო გამოკვეთილი, რომ უჭირდათ და ქონდათ მუდმივად სკოლაში პრობლემები და ეს ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დაეხმარებათ. სოფო, აუტიზმის გამომწვევ მიზეზებზე ანუ რთულია საუბარი, როგორც ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, ერთ-ერთი შეიძლება იყოს გენეტიკა, განპირობებული, მაგრამ პოტენციურ დედებს, ანუ სულ ქალბატონებს აუხსნათ ის ფაქტიც, რომ სტრესი შეიძლება იყოს აუტიზმის მაპროვოცირებელი, ასე რომ ამ შემთხვევაში რაზე გააკეთონ აქცენტი და ამდენად მნიშვნელოვანია ორსულობის პერიოდში სიმშვიდე შეინარჩუნონ განსაკუთრებით 24 და 28 კვირა ყოფილა საგანგაშო, როგორც გადაცემის მომზადების დროს გავეცანი ინფორმაციას. კი, აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ქალი არის ფეხმძიმედ, არ მიიღოს მას სტრესი, სტრესში არ იგულისხმება რაღაც ერთი დღიანი და ორდღიანი გაბრაზება, სტრესში იგულისხმება, როდესაც ხდება ეს უკვე კვირების განმავლობაში. არის დაძაბული, აქვს ნერვიულობ ძალიან ბევრს, ამას შეიძლება გამოიწვიოს აუტიზმი, ამას შეიძლება გამოიწვიოს ასევე მეტყველების შეფერხებაც ბავშვში. ამიტომ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება ასე მშვიდად ვიყოთ, ასევე მოვერიდოთ იგივე არაჯანსაღ გარემოს, მოვერიდოთ არაჯანსაღ საკვებს,
რომ უფრო მეტად შევამციროთ რისკი ამ ყველაფერზე. გადაჭრით არ შეგვიძლია ვთქვათ დაუშვათ რომ ზუსტად აი ამან გამოიწვია, თუმცა ეს არის რისკ ფაქტორები, რომელიც უნდა გაითვალისწინონ აუცილებლად, რომ შემდეგ ბავშვის დაბადების შემდეგ არ დავდგეთ ამ ყველაფრის წინაშე. და რაც შეეხება მკურნალობაზეც ვისაუბროთ, ხო, რას გულისხმობს? სავითი თერაპია, როგორც აღნიშნეთ, დროული მიმართვიანობა ეს არის. ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ მკურნალობა როგორ მიმდინარეობს და იკურნება თუ არა ზოგადად აუტიზმი? აუტიზმთან, როდესაც წეღანრაზეც ვისაუბრეთ, როდესაც ბავშვს შევატყობთ, რომ კომუნიკაცია იგივე არ აქვს, როგორც არის ეს ტიპური განვითარების შემთხვევაში, აუცილებლად უნდა მივმართოთ ნეიროფსიქოლოგს, იგივე ფსიქოლოგებს, ასევე ნეიროპათოლოგთანაც უნდა მივიყვანოთ, რომელიც შემდეგ მიცემს გარკვეულ მიმართულებას, რომ მივიყვანოთ ფსიქოლოგთან, ჩავტაროთ მას შეფასება და დავიწყოთ მასთან მუშაობა. აუტისტური სპექტრის საშლობის შემთხვევაში არ ხდება რაიმე განსაკუთრებული წამლის გამოწერა, რომ დავუშვათ მიიღებს წამალს და ის ყველაფერი განიკურნება და რაღაც ერთ კვირაში უკვე ტიპიური განვითარების გახდება ბავშვი. ეს გულისხმობს ეს თერაპია, არის სპეციალური თერაპია, მაგალითად ჩვენი ორგანიზაცია აკეთებს, ეს არის ABA თერაპია, რომელიც უშუალოდ არის პროგრამა გაწერილი არის აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისათვის, რომელიც არის პროცესი, გრძელდება ეს ყველაფერი თვეების განმავლობაში და შეიძლება გაგრძელდეს წლების განმავლობაში, ამიტომ აუცილებელი არის, როდესაც ჩავერთებით თერაპიაში და მივიღებთ შედეგს, გარკვეულ შედეგს, არ შევწყვეტოთ ის და ვიმუშაოთ მანამ, სანამ უფრო მეტად არ მივუახლოვდებით ტიპური განვითარების ზღვარს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ აუტიზმი არ იკურნება, უბრალოდ შეგვიძლია მისი ეს არის ადამიანის მდგომარეობა, ეს არის ადამიანის ტვინის მოქმედება, ანუ ეს როგორც ნინო აღნიშნა წეღან, ეს არის ნეირობიოლოგიური დარღვევა ადამიანის ტვინში, რომელიც არის მდგომარეობა, ეს არის ნეირონების მუშაობა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ უფრო მეტად გავააქტიუროთ ეს ყველაფერი ნეირონების მუშაობა და ტიპურ განვითარების ზღვარს მიუახლოვდეთ, თუმცა ეს არის კიდევ მინდა აღნიშნო ადამიანის მდგომარეობა, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში ჩვენ გავყვება, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვთან მუშაობას და ასევე შედეგიანიც არის ეს ყველაფერი. და ძალიან დიდი როლია ოჯახზე, ხო? კი, ოჯახის როლი მართლა ძალიან დიდია, როდესაც ჩვენთან დადიან ბავშვები, რომ დავყავ მშობლებს, მათთან რა თქმა უნდა ჩვენც გვაქვს საუბრები ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მშობლის როლს, მშობლის გაძლიერებას, მშობლების მიდგომის შეცვლას. იგივე, როდესაც ბავშვთან სახლში რაღაცებს, ეგრეთ წოდებული ჯინიან ბავშვებსაც უწოდებენ ხოლმე, როდესაც ბავშვს გარკვეული ქცევის გამოვლინება. აკვიატება, ხო, ეს არის. აკვიატებები, აი და იქნება სწორი. ქონიათ ისე შემთხვევა, რომ აი დავუშვათ, ყველაფერს უთმობთ, ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ მაინც ესე ტირის და ასე შემდეგ უკვე ჩვენ ვუხსნით, როგორ უნდა მოიქცნენ და ამის შემდეგ, როდესაც მშობელი ცვლის მიდგომებს ბავშვთან, უშუალოდ ჩვენი სუპერვიზიის ქვეშ, უკვე რა თქმა უნდა უფრო დიდი შედეგია, ვიდრე როდესაც მხოლოდ სპეციალისტები. ანუ ფაქტიურად თერაპია, როგორც აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთან, ასევე მის მშობელთან ერთად პარალელურად რეჟიმში მიმდინარეობს, ისიც გაძლიერებს მშობლებს. მშობლების გაძლიერება ძალიან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ და ყველაზე მეტად მინდა რომ აი მშობელი როცა შფოთავს, შფოთვარი გადამდები ბავშვისთვის და ეს ზუსტად აისახება ხოლმე ბავშვის შემთხვევაზე. ამიტომ შემომა თუ არ მოახერხა თვითონ დამშვიდება, თუ არ ხო და თუ ვერ მიიღეს მდგომარეობა, აი იცით რა არის ხანდახან მშობელი ვერ ღებულობს თავის შვილის მდგომარეობას და საზოგადოებას თქოს, თქვა სკოლაში მასწავლებლებს თქოს ბაღში. ანუ პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი თვითონ მიიღოს მიმღებლობა ქონდეს ბავშვის, ის როგორიც არის, ისეთის მიმღებლობა ქონდეს, ანუ რასაც ვეძახთ უპირობო სიყვარულს. როგორიც არის ჩვენი შვილი ვღებულობთ ზუსტად ისეც. არის ანუ ისწავლოს მასთან კომუნიკაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. და თქვა ისიც აი მაგალითად ახლა რასაც თქვით რომ სტრესი იწვევს რაღაც აი ხარშეთ აქ მე მშობლს ეს თვითდანაშაულის განცდა რა და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ეს არ ქონდეს მშობლს აი თუმცა მას ქონდა სტრესი მას გულშლობის დროს ვერ გაკეთა ისე როგორც საჭირო იყო რაღაცა ისე აი სულ აქ ეს უკან ეძებნა ყოველთვის მიზეს საკუთარ თავში რომ რაღაც იქ არ იყოს სწორად და მუდმივად აქვს ამის განცდა ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ეს რაც არის მოცემულობა იმ მომენტში ის მოცემულობა მივიღოს სწორად და არ ქონდეს იმის განცდა რომ ჩვენ რაღაც დავაშავოთ სხვა ვარიანტები დავადანაშაულოთ დავამატო რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მთელი ოჯახის ჩართულობა, როდესაც ბავშვთან გვაქვს კომუნიკაცია და არა მხოლოდ დედის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მამის და ვისაც კი აქვს ურთიერთობა ბავშვთან, რომ ისინი ყველანი ერთნაირად ჩაერთონ ბავშვთან ურთიერთობაში. და მაინც ნინო შევაჯამოთ ძალიან მოკად დღევანდელი ეთერი. რა ხდება? როგორ უნდა მოიქცეთ და რა უნდა გაითვალისწინოს მშობლებმა? ძალიან მოკლედ შევაჯამოთ. შევეცდები ძალიან მოკლედ შევაჯამოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, როგორც კი შევატყობთ, რომ არის გვაქვს რაღაც სირთულეები, პირველ რიგში რა თქმა უნდა პირველი გოლი მაინც არის პედიატრი, იმიტომ რომ პირველი
გოლს ისინი ყოველთვის პედიატრს მიმართავენ, პედიატრი ნახულობს ყველაზე ხშირად ბავშვი, იმიტომ რომ დაბადებიდან იქვე აქვს შეხება და უყურებს მის განვითარებას, ვთქვათ, 6 თვის გახდება, მე რაღაც 8 თვის, 9 თვის და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არის ამის ხელმისაწვდომია პედიატრებისთვისაც, რომ ჩატარდეს მაგათაც ეს სკრინინგ პროგრამიციან, ვთქვათ, ეს სტანდარტებიაც მოიცავს ამას. დაუშვათ, თუნდაც არ იყოს, ვთქვათ, ამ შემთხვევაში აუტისტური სპექტრი, აი დაუშვათ რაღაც არ არის მოსაწონი, დროულად ჯობია მოხდეს გადამისამართება, დროულად მოხდეს შეფასება და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ დროულად დაიწყოს თერაპია, რომ ბავშვმა დროულად დაეწიოს, განვითარდეს და ასე შემდეგ. და მშობლებს მინდა მიმართოთ, აი თავარია რომ არ შეშიდნენ, არ მოერიდნონ, ამიტომ პრობლემაზე თავის არიდება ეს არ არის გამოსავალი ყველა შემთხვევაში, არა მარტო ამაში, ნებისმიერ სიტუაციაში პრობლემასაც თავის ვარიდებთ, ის პრობლემა არსად არ მიდის, უბრალოდ ისე ჩვენთან რჩება. ამიტომ დროულად მოვახერხოთ ჩართვა და ყველას აი მაგათაც ვთქვათ არ არის რომ აი მე იწყება ყოველთვის იძიებს მშობელი რომ ნათესავი მეზობელი ასე შემდეგ იწყება მე რაც თეორიების რაღაც ის მითების და მეზო რაღაცების აი ვთქვათ ეხლა რა აუცილებლად აგრესიული უნდა იყოს მაგალითად აუტიზმი და ჩემი შვილი არის წყნარი მშვიდია მაგრამ არა ეს არის რაღაცა ესეთი რომ არ ნიშნავს რომ აუცილებლად აგრესიული უნდა იყოს არა პირიქით არიან ძალიან მშვიდებით ზოგი და ძალიან აბსოლუტურად არ აქვს ესეთი ქცევები ამიტომ ყოველთვის ჯობია რომ სპეციალისტმა ნახოს სპეციალისტმა შეაფასოს როგორ რთული არის გამიჩვნა, იმდენად მაღალფუნქციურია შეიძლება იყოს აუტიზმის მქონე ბავშვი, ძალიან რთულია გამიჩვნა ეს ტიპიური განვითარების არის უბრალოდ ჩამორჩენა აქვს აკადემიური თუ სპექტრთან გვაქვს საქმე. ასე რომ რო არ აგვერიოს ერთმანეთში, კარგი იქნება სპეციალისტს მიმართოთ დროულად, ხო და გამოიყენოთ ჩამორჩენასაც უნდა თქვათ რაღაც ეს იყოს განვითარების შეფერხება ან დაყოვნება, მაინც ჭირდება დახმარება, ამიტომ თუ არ დავარქვით ნებისმიერი პრობლემა აღმოფხვრათ თავის დროულად და მოკლედ ის დღეები ხო ის კვირაული გამოიყენა ესეთ 2 აპრილიდან 6 აპრილის ჩათვლით ჩვენი კარი ღია სახლის კარი ღია იმ ყველასთვის ვისაც რაიმე არ არის აუცილებელი ცოტა შეშინდნენ ხოლმე თქვით რომ აუტიზმის დღესთან დაკავშირებით არა ეს ყველა ნებისმიერი ბავშვისთვის ვისაც რაიმე თქვა პრობლემა ჩივილი აქვს თუნდაც არ იყოს ეს დიაგნოზი ჩვენი კარი ღია იმისთვის რომ ამ ბავშვებს გაუწიოთ დახმარება და მოკლედ დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად წარმატებულ დღეს გისურვებთ და დროებით დაგემშვიდობებით მოდით საერთაშორისო შეხვედრამდე. მოკლედ ძვირფასო ტელემაყურებლებო გადაცემის სტუმრები გახსნენ ნინო კილაძე ორგანიზაცია ღია სახლის ფსიქოლოგი, სოფო ჩაფიძე ღია სახლის მეტყველების თერაპევტი. რამოდენიმე წუთით შევისვენოთ და კვლავ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით. შევაჯამებთ ფრანკოფონია 2019-ს. რამდენად პოპულარულია ფრანგული ენა საქართველოში, ქუთაისში ან რა უნდა გაკეთდეს უფრო მეტად პოპულარიზაციისთვის. დაგვალოდეთ რამოდენიმე წუთში კვლავ თქვენთან ერთად ვარ დროებით.